Vidina Ivanishvili ქვემო ქართლში ქართული ოცნების ლიდერი დღეს მარნეულისა და ბოლნისის მოსახლეობას შეხვდა. მარნეულში გამოსვლის დროს ივანიშვილმა განსაკუთრებული ყურადღება სოფლის მეურნეობის განვითარების მილიარდიან პროგრამაზე გაამახვილა. ისაუბრა თვითმართველობების გაძლიერებაზეც, რომელიც მისი საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი პრიორიტეტია. მანამდე კი ივანიშვილი ბოლნის სტუმრობდა. იაფი კრედიტები, მიწის დამუშავების გეგმა, ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, ახალი სკოლების გახსნა. ეს იყო თემები, რომლებზეც კოალიციის ლიდერმა ბოლნისში ისაუბრა. Ყველა პირობა უნდა შეუფრათ გლეხს, რომ მან როგორმე მოახერხოს უფრო მოსავლის სამეობა და არა ის რაც ხდება დღეს. წყალსაც ჰყიდია დღეს, წყალში წყალსებდი და ნელ-ნელა წყალი ძვირდება. მე ვიცი, რომ სარწყავი სისტემის პრობლემაა და აღდგენა საჭიროებს. უამრავი გადასახადებია კომუნალური და ხალხი ქულებს იწვის როგორმე სოციალურ დახმარების სიაში რომ მოხვდნენ და აქაც კი ქული იგნობენ, მე ესეც კარგად ვიცი, რომ იქულებს შეიძლებაულად აკლებიან, რომ სოციალური დახმარება ის წირე სოციალური დახმარება, რომელსაც გამადლიან, იმის გადახდის საშუალებაც აღარ აქვს. უკვე ხალხმა შეიგრძნო ამისი ძალა, ამისი მართალი სიტყვის ძალა და იმ სიცრუესთან შედარებით, რასაც დღემდე ისმენ ჩვენი საზოგადოება და ეს გაჭირებული ხალხი, ეს არის ძალიან ძალიან განსხვავებული ერთი მეორისგან. ჩვენ ძალიან დიდი იმედები ვაქვს ბატონი ბიზნესს. იმიტომ რომ ვიცით რეალურად, ვისი გამკეთებელია, რა აქვს გაკეთებული, რას გააკეთებს.